ძალიან დიდი მასალა იყო და საერთოდ ვერ მოვასწარი მეცადინეობა. ხო, მაგრამ ძალიან საინტერესო იყო. თულია წარმოიგინე ჩონჩხი ამდენი მორჩით და ხვრეთით. რა მე მაგ ადამიანებს? ტრავმა თავდაობა ხომ არ მოგინდა? ჯერ არ მოს. ო მეც არ მიგდა. რამდენ ადამიანს გადავტეხავდი ძვალში? შენ იღადავდი, იცი რა მაგ რასწავლობს ტრავმატოლოგია? აი მაგაც საოპერაციო და რო გამოდივარ ხოლმე სუსისხლიანი ვარ. ეს მე მართლა ვერა. ბორდოს დაკიფეს როგორ არჩევთ ერთმანეთისგან? სუ მერე დაიგინე მამაჩემიც ვერ არჩევს. კომპლეტ მე გეტყვი რა ძალიან მარტივია. გვაქვს ორი სახის ფიზიოლოგიური ნადრეკები, ბორდოზი და კიფოზი და კიფოზი დაიმახსოვრე კლთი, კუზი. მე კვაზიმოდოთ ჩავკეს. აუ ბენ. დემი შენ კარგად იცი და დამაწერე რა. გადაგვეწერინე ხომ თავი რო არ გადაგვეწერე. ო მალე დაუწყებთ. გამარჯობა, გამარჯობა. ვა, მაგოდარა, მე შეიძლებით? მაგის ხონაც. ძალიან გიხდებით. მაგობა, მაგრამ საქმეზე გადავიდეთ. ცალ-ცალკე დასხედით, რა თუ შეიძლება. მე წინ გადმოვალ, ხელი რომ არ შემიშალა. კი ბატონო. ო, ეს ნახე რა. დაი, ეს ბრიაჩკა. და ყველანი უკან რატო დასხედით გადმოვიდეთ? მოკლედ, სულ არის 40 კითხვა. გექნება 12 წუთი. ძალიან გიყვეთ ერთმანეთისგან არ გადაწეროთ, კარგი? არა, რა გადაწერა. ნუ რა სულა? აუ ეს ახლა თავისთვის კაი ვარიანტია. ყველა ვარიანტი ერთი არის, ყველა ვარიანტი. ყველა ვარიანტი ერთია. ოპსკი. ასკი, მანი, გოგრა და დევი. ხაკუტა დიდა დავაწერა. ხონდა 5 წუთი. აუ კალამი მითხრა. ახლა. ვა, რა ძერს კი კალამი. ხოლა გადაწე ხო? შეიძლება გაგრას ლორდოზი და კიფოზი მაგას. აუ, მაგრამ დაუიახსნა კიფოზი. ლორდოზი და ასე. აუ,
კაი, მომწერეთ სად იქნებით და გამოვალთ, ხო? კარგად. არ მომწონს ეს გოგო, მე ვისაცხებ. რატო? რაღაცნაირი ტიპშია რა. შეხوار მომწონს. გაგიჟდი? შეყვარებული. მე რეკ არაფერს გამორიცხავს არ იცი. ო, ვერ ხარ რა თქმა. ისმენ? უსათ. მოგრძო შეიძლება ჩამოთ რა. კი, მოგდეც ახლა. კი, ნახე ხოლმე. ეს მანქანა დავინახე დღეს აქ. და რა დავურეკ ეს ათხარტქო სამსახურში. კაი გოგო, იქნებ შეგეშალა, რატო ნერვიულობ? ვარაფერი არ შემეშალა, რანია. ხო იცი რომ ქალები ყოველთვის გრძნობთ ეგეთ რაღაცებს, რომ რაღაც ისე არ არის, როგორც უნდა იყოს და როგორც იყო. კაი, აზედმეტებ ხე რაღაცებს? არაფერს არ ვაზედმეტებ რა. ისე აღარ არის ყოველფერი როგორც აქამდე იყო. მეც ხო ქალი ვარ და მეც ხო გრძნობ რა. საერთოდ აღარც მირეკავს ტიპი. აღარ ვაინტერესებ მე მგონი. იქნებ სამსახურში პრობლემები აქვს. ხო იცი ამ ბიჭებს არ უყვარს ზედმეტი ყურადღება. აქამდე თუ უყვარდა? კაი, ლიზი, რა გჭირს? აუ, არაფერი არ მჭირს რა. ტიპი მეუბნება, რომ ისტერიჩკა ხარო, 3 წელია შეყვარებულები ვართ და ეხლა გავხდი ისტერიჩკა. ხო და ადიკი და დაიკიდე და აჩვენე, რომ მაგის გარეშე ძალიან ბედნიერი ხარ და კარგად ერთობი. ყველაფერი ვცადე უკვე რა. აბა, მაშინ რა თქინდა ისეთი ბიჭი, რომელიც აგეთ არ გაგაღმერთებს და შენ ეხვეწები? აი ხო იცი რომ ვერ ვიტან ეგეთ რაღაცებს, როცა მეუბნები. დაიკიდე ნუ ეხვეწები ნუ რავის. კაი რა. კაი ხო დამშვიდდი. აბუდიში რა. კიდე სადმე წავიდე? ჩვენი კლასელი რო იყო ზუკა, მე რო გადავიდა. აი მაგან მომწერა რომ ბოულინგის რაღაც ცენტრი გავხსენია და გამომიარე თუ კარგი ინა წავიდეთ. რავი შეიძლება ხო. გახსოვს ეგ ზუკა რომ მიყარდა მეოთხე კლასში? და რატო დაიკიდე? ხანდა. გოგო. დავინახე რა შარულის ქვეშეც რა რეიტუზე და რატომაც გული ამისრუნდა. ძალიან იდიოტი ბავშვი ვიყავი. დავნია. რა არის? გონი სხვა გოგო მოწამს. კაი, შეიძლება მოიტანე. ინსტაგრამზე ვნახე რომ ფოტოები დაულაიქა. რომელი? ამანაც და იმანაც ორივე. რა მერე? ამ გოგოს ვიცნობ. ჩვენ დასწავლოს მესამე კურსზე. რა? ხო. არ ხო ვამბობდი არა? ესე იგი აქ მაგიტო იყო მოთრეული დილით. კაი გოგო, ჩემი ჯგუფელი შეყვარებულია მგონი. რა? ხო. კაი, რაზე ნერვიულობ? კი, ანუ დემი შეყვარებულია. კაი, სერიოზულად. ხარ თვა გეუბნები. კაი, ხა ჩემთან წავიდეთ. და გეხვეწები მაგოგოზე მომიყევი რა რაღაცები რა. კაი, წავიდე, თუ დედაჩებს დაურეკო და ვეტყვი რა. აუ, საჭესთან დაჭდომა შეგიძლია? კაი, მოდი. მე ნერვები არ მქრობა. სახს ვიცამსოვენ ხოლმე რა, რაც ყრავავი. ხე იმუნა ეშინია თუ რა არ ვიცი. ხედი შეკრა ისწავლე ხო შენ? იმდე შენიშნოს მაძლევ რა, რას არ ვისწავლიდი. სიმღერები არ გინდა ჩავრთოთ? მიდი, კაი. You can dance, you can jump, having the time of your life. Thank you.
ჯერობა. აგა. აგა. აკასაკეთებ. ტელეფონს რადის მოგდო? მე ჩამოვიდა. რა? ჯანმრთელობის პრობლემები აქვს. ღამე მუშაობ და არც კი ვიცით საერთოდ. საერთოდ როგორ ახერხებდა ჩვენ შენობას. ისეთი დაღლილი ბრუნდებოდა ხოლმე. ზოგჯერ საჭმლის ჭამასაც ვერ ახერხებდა. ბატონ წახვედი. მითქვის. მითქვის გამოწავედი. აი მამა თქვის კი ევალებოდა რომ თქვენთვის მოეერა. მე კი გულები მეგზავნა. შეცდი რა თქვი. რატომ არ გვირეკავდი? მე ყოველდღე ვრეკავდი. მაგრამ ამა თქვენი არ მალაპარაკებდა. იცი? მე ატრებოდი. შინელი 5 წელი გავატარე თქვენს ხალხში. გეკითხა მას. როგორ ვემზადებოდი? გურ ჩავაბარე. საინაშოულოდ мама ამისთვის ფულს. საფხუში გვანდების ოპერაცია გავიგებდი. ზნიუსი შოვა мама ფული. რა სიზონელია. მე ფულს ხომ მევაგზავნი. სევტყუილები. წავიდით რა. წავიდით. შენი ტელეფონი სამედიცინო ბაზაში ამოვიდა. წავიდით შკარა. არ უნდა ისე აქ იმდენჯერ ამოვედით, თამამად შეგვიძლია ჩვენი ადგილი დაუძახოთ. აუ, ისე არ გინდა სადმე წავიდეთ? მაგალითად? მე ბალიზე ვაცნებო. ჯერჯერობით არ მოგვცა შვალება, მაგრამ კვირდები რომ წაგე. და რატომ პირდები? მაკო. ხო. ძალიან მე ხარ ვიცი
საერთოდ ვინმე გიყვართ, ან დედა გიყვართ, ან мама გიყვართ, საერთოდ ვინმე გაინტერესე? ამაგებინებ რა მოხდა? რებს მეუნები საერთოდ. ოთხ წლის სახლი გაყიდა. მალე ამ სახლს მოადგენ. ანუ ხვდები აბსოლუტურად ყველა ჩვენი მოგონება გაყიდა.